მოგესალმებით ბავშვებო. ჩვენი შეხვედრის დრო დადგა. მოდით დღეს გრამატიკის საკითხები გავიხსენოთ, შევაჯამოთ. როდესაც მარცწერის წესებს გიხსნით, ჩვენ რა თქმა უნდა გულისხმობთ ქართულ სალიტერატურო ენას. თორემ ენა ყოვლის მომცველია თავისი ძველი ფორმების, სხვადასხვა კილოსი, რომლითაც მდიდარი და მრავალფეროვანია და რაჟჯობს რომელიმე კუთხეში ცოცხალი საუბრის მოსმენას. მაგრამ ყველანი ჩვენ ამ საერთო სალიტერატურო ენით ვწერთ და საჯაროდ მეტყველებთ. ეს ჩვენი სახელმწიფო ენაა. დაფაზე ერთი ვრცელი წინადადება დაგიწერეთ. ჩვენ ორი მშვენიერი ანდაზა ვისწავლეთ, აქ ორ წერტილი დავსვი, ერთი თხილის გული ცხრა ძმამ გაიყო, ძიმით გამოვყავი და კარგი ცხენი მათრახს არ დაიკრავსო. რა თქმა უნდა, თხრობა დავასრულე წერტილით. აი ამ წინადადებაში სიტყვები გრამატიკის თვალსაზრისით სხვადასხვანაირად დაჯგუფდება. იცით თქვენ, ზმნები, ზეცართავი სახელები, არსებითი სახელები, რა თქმა უნდა, რიცხვითი სახელები და ნაცვალ სახელებიც. აი ხა ძალიან გთხოვთ, დაფიქრდით და ვიდრე მე დავასახელებ რომელი სიტყვა, რომელ სიტყვათა კლას განეკუთვნება, დამასწარით, იმიტომ რომ დიდი იმედი მაქვს რომ გამოიცნობთ. აი პირველი ზმნები დავძებნოთ. იგი ერთ წინადადებაში სამ ნაწილიან დიდ წინადადებაში სამი წინადადება გაერთიანებული და სამივეში არის ზმნა. აი ვიპოვოთ. პირველ წინადადებაში ზმნა არის ვისწავლეთ, მეორეში გაიყო, მესამეში დაიკრავს. არ დაიკრავს, არ უარყოფის მიმანიშნებელი სიტყვაა. და ახლა გავიხსენოთ, აი რა ვიცით ჩვენ ზმნის შესახებ. უპირველეს ყოვლისა, რომელ პირში დგას შეგვიძლია აღვნიშნოთ. ჩვენ სწორედ ამას მიგვითითებს, რომ ზმნა ვისწავლეთ არის პირველ პირსა და მრავლობით რიცხვში. თანი თ ბოლოს ართი რომ მრავლობითის ნიშანია, ეს ჩვენ ვიცით კარგად. ასევე ვიცით, რომ ვ თავს ართი ვინი პირველი პირის ნიშანია. აი ახლა კი ძალიან გთხოვთ, კიდევ ერთხელ გაიხსენეთ და კარგად დაიმახსოვრეთ. ყოველთვის პირველ პირში მდგარ ზმნას, იქნება ეს მხოლობითში თუ მრავლობითში, აუცილებლად უნდა ჰქონდეს თავსართი ვ. იცით როდის ეშლებათ ხოლმე? უხმოვნის წინ. ამიტომ დავიმახსოვროთ კარგად, სწორია ვუამბე, ვუთხარი, წავუკითხე და ასე შემდეგ. მე და ჩემი კოლეგები, თქვენი მასწავლებლები, ასეთი მონდომებით, იმიტომ გასწავლით გრამატიკას და მარცწერის წესებს, რომ ნაწერი განსაკუთრებით კარგად მეტყველებს არის თუ არა ადამიანი განათლებული. და ჩვენ გვინდა, რომ თქვენ სწორედ ასეთები იყოთ. დავიმახსოვროთ კარგად. ვ თავს ართი, იგი პირველი პირის ნიშანი, აუცილებლად უნდა ახდეს სათანადო ფორმაში ზმნას. მეორე წინადადებაში ზმნა არის გაიყო. ჩვეულებრივ ზმნა გაიყო, ერთ პირს მოიცო. ზმამ გაიყო, რომ ყოფილიყო, ყველაფერი გასაგები იქნებოდა, მაგრამ ცოტა უცნაურია, რომ ცხრა ზმამ, იგი ცხრანი არიან, მაგრამ მაინც გვაქვს ფორმა გაიყო.
რომ ყოფილიყო ძმებმა, მაშინ გაიყვეს იქნებოდა, ხომ? რატომ ხდება ეს? ეს ხდება იმიტომ, რომ როდესაც რიცხვითი სახელი აზუსტებს რაოდენობას, მაშინ ქართულ ენაში ზმნას აღარ სჭირდება მრავლობითის გამოხატვა. ცხრა ძმამ გაიყო, ან ძმებმა გაიყვეს. ახლა მესამე წინადადება. მესამე წინადადებაში დაიკრავს არის ზმნა და აქ კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ როდესაც უარყოფის გამომხატველის სიტყვა ახლავს, აუცილებლად ცალკე დაიწერება. და იცით, რომელ ზმნასთან ეშლებათ ხშირად? არ აქვს, მინახავს ერთად დაწერილი. არ აქვს, ან არა აქვს. აი ასე იქნება სწორი, ხო? ესე იგი, დავიმახსოვრეთ რამდენიმე საკითხი ზმნის მარცხერასთან დაკავშირებით. ახლა არსებითი სახელები ვიპოვოთ. მოდით ის ფერი შევარჩიოთ და უფრო მკვეთრად გამოვაჩინოთ. პირველ წინადადებაში გონებით დამასწრებთ, დარწმუნებული ვარ, ანდაზა არის არსებითი სახელი, ხომ? მეორეში თხილი, გული, ძმა, მესამეში კი ცხენი. აი არსებითი სახელებიც დავაჯგუფეთ. გახსოვთ, აღვნიშნეთ, რომ ქართულ ენაში არსებითი სახელი შვიდნაირად იცვლის ფორმას. შვიდი ბრუნვა გვაქვს მისთვის. და ჩვენ მივაქციეთ ყურადღება ვითარებით ბრუნვას, რომლის ნიშანიც არის დონი ბოლოს. ად უფრო სწორად, მაგრამ დონი ყოველთვის შემორჩენილია. აი, როგორ იქნება ამ ფორმაში, გავეხსენოთ, გულად, არა? დონით იქნება, ძმად. აი, აქაც ეშდებათ ხოლმე და თანს წერენ. თქვენ კი იცით უკვე, რატომ არის აუცილებელი, რომ ად იყოს, დონი იყოს ბოლოში. სხვათაშორის, ეს არ არის გასაკვირი შეცდომა, იმიტომ რომ თანხმოვნები, ბგერები, ესე იგი, თანხმოვნები იყოფა ჟღერად და ყრუდ. და ჟღერი დონი საუბრის დროს შეიძლება ყრუდ გაიგონოთ და თუ კი არ იცი, თუ კი განათლება არ გაქვს ენის ცოდნაში, მაშინ გეგონება, რომ ძმათ არის სწორი ფორმა. არა და სწორია, მართებულია და უნდა დავწეროთ სწორედ დონი. ასევე ჩვენ როდესაც არსებით სახელებზე საუბრობდით, მაშინ გითხარით, რომ ნათესაობითი ბრუნვაც აქვს, მეოთხე ბრუნვა რიგით, სადაც შეიძლება შეიკუმშოს სიტყვა და ხმოვანი ამოვარდეს. და დავასახელეთ ნოდარ დუმბაძის მოთხრობის სწავლების დროს მაგალითები: მგლის, სოფლის, მასწავლებლის, აი ეს ფორმებია სწორი, არა? და განსაკუთრებით ხშირად ხდება ეს, თუ კი არსებითი სახელი ალ ან ელ ფუძეში, თუ ეს ხმოვანი და თანხმოვანი აქვს. ესეც დავიმახსოვროთ. მერცხლის არის სწორი, თუმცა მშობლიურ ენაში ეს თქვენ არ შეგეშლებათ. უბრალოდ დაკვირვებით უნდა გამოიცნოთ. შემდეგ ზეცართავი სახელები. ზეცართავი სახელები არის პირველსა და მესამე წინადადებაში. იპოვეთ, ხომ? მშვენიერი და კარგი. როგორი დაესმის კითხვა ზეცართავ სახელს? როგორი? მშვენიერი, კარგი. რიცხვით სახელებს რა შეკითხვა დაესმის? რამდენი ან მერამდენე? აი, რამდენი ამ შეკითხვით რიცხვითი სახელი გვაქვს პირველ წინადადებაშიც? ორი და მეორე წინადადებაში ერთი და ცხრა.
ესენი რაოდენობას გამოხატავს. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ შეიძლება რიცხვითი სახელით რიგიც გამოვხატოთ. მერამდენე, რომელი, გახსოვთ საუკუნეები რომ დაგისახელეთ, მეოცე, ოცდამეერთე და აქაც არასდროს დაგვავიწყდეს, რომ მეზე დაწყებული, აი ასე დაიწერება, ხოლო თუ მეთავსართი არ იწყებს რიცხვით სახელს, მაშინ ებოლოსართი ექნება. ნაცვალ სახელი რომ ჩვენ არის, ეს უკვე აღვნიშნეთ ზმნასთან დაკავშირებით. ახლა კიდევ უნდა ორი წინადადება განვიხილოთ. ისინი გრძელი გზით წავიდნენ და მათ გრძელი გზა გაიარეს. ისინი, მათ, ესეც ნაცვალ სახელებია. ნაცვალ სახელს არსებითი სახელის ნაცვლად ვიყენებთ, ხომ, წინადადებაში. მე, შენ, ის, ან იგი, სწორი ფორმაა, ჩვენ, თქვენ, ისინი. პირის ნაცვალ სახელებია. მესამე პირის მრავლობითი ისინი, ხომ? აი, როდესაც ზმნა წარსულ დროშია და უკვე მომხდარ მოქმედებას გამოხატავს მრავლობით რიცხვში, მაშინ აუცილებლად ნენ ბოლოსართი ექნება მას. ისინი წავიდნენ, გაფრინდნენ, ნენ იქნება ყველგან, ხომ? მაგრამ თუ კი მათ ნაცვალ სახელი შეეწყობა, მაშინ იქნება ეს. მათ გაიარეს, გააკეთეს, შექმნეს. რატომ გიხსნით ამას? ცოცხალ საუბარში, ჩვენს კუთხეებში, სასიამოვნო მოსასმენიც არის. წავიდნენ შეიძლება მოისმინოთ, მაგრამ აუცილებლად სალიტერატურო ენის ნორმით უნდა ვწეროთ და ნენ არის სწორი და მართებული. აქაც მათ გაიარეს. ეს დავიმახსოვროთ. და კიდევ ერთი, რასაც ჩვენ მივაქციეთ ყურადღება. ეს იყო ზეცართავისა და არსებითი სახელის ერთად ჩაწერის წესი. თუ კი გვაქვს ფორმა თეთრი დათვივით, დიდი კაცივით, ერთგული ძაღლივით, ყველა დასახელებული გვაქვს, გახსოვთ? აი, ვახუშტი კოტეტიშვილის ლექსიდან თეთრი დათვივით მოვიდა თოვლი და აივანზე შემოხო თათი. თუ კი არის დათვივით, კაცივით, აი ეს ფორმები, ესე იგი თვითონ არსებით სახელს ი შენარჩუნებული აქვს, მაშინ ი უნდა ჰქონდეს ზეცართავსაც. თეთრ დათვივით არ არის სწორი. თეთრ დათვსავით სწორია, დიდ კაცსავით სწორია, მაგრამ თეთრი დათვივით, დიდი კაცივით. აი, ეს საკითხები ჩვენ გზადაგზა გავიარეთ და ძალიან მინდოდა, რომ დღეს ასე მოგვეყარა თავი. ახლა მე მგონი საინტერესო დავალება მოგიფიქრეთ. ჩვენ აქ ჩამოვწერეთ მეტყველების ნაწილები, ზმნები, არსებითი სახელები, ზეცართავი სახელები, რიცხვითი სახელები და ნაცვალ სახელები. მოდით, თქვენს რვეულებში გააკეთეთ ასეთი ცხრილი და თითოეულში ჩაწერეთ 4-4 სათანადო სიტყვა, 4 ზმნა, 4 არსებითი და ასე შემდეგ. მაგრამ რა თქმა უნდა, ყველაზე მთავარი წინადადებაა, წინადადებაში როგორ დავაკავშირებთ ერთმანეთთან სიტყვებს და ამიტომ შემდეგ იმ სიტყვების გამოყენებით 4 წინადადება შეადგინეთ. ძალიან კარგი იქნება, თუ ამბავივით გამოგივათ, როგორც მე შევეცადე. აი, ეს იქნება ჩვენი დავალება შემდეგი გაკვეთილისთვის. ახლა კი უნდა დაგემშვიდობოთ მომავალ გაკვეთილამდე. ნახვამდის.